Tengiz Gunavas განცხადებას მის მიმართ პოლიტიკური დევნის განხორციელების შესახებ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე ეხმაურება. კახა კოჟორიძე აცხადებს, რომ სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორის საქმის გამოძიებას ის აქტიურ მონიტორინგს უწევდა და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია აქტიურად იყო ჩართული სწორედ იმ ეპიზოდის შესწავლის პროცესში, რომელიც იარაღის ამოღებას უკავშირდებოდა. Tengiz Gunavam კი ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას ურჩია დაინტერესდეს, თუ რა ფორმით მოხდა მისი დაკავება და რა მდგომარეობაში უწევდა მას საკუთარი სიმართლის დამტკიცება. Baton Gunavastan მიმართებაში იარაღის და ნარკოტიკების თემასთან დაკავშირებული კითხვის ნიშნები, რომ მას იყო მოსაზრება, რომ ჩაუდეს ნარკოტიკული საშუალება და იარაღი, ამასთან მიმართებაში ეს კითხვები ჩვენ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში სანამ ეს თემა იყო აქტუალური და ზოგადად ეს თემა ყოველთვის უნდა იყოს აქტუალური, რომ დამთავრდეს ერთხელ და სამუდამოდ, ჩვენ მინდა გითხრათ, რომ აქ ერთ-ერთი ის ვიყავით, ვინც ყველაზე მეტად აქტიურობდა.